საღამო მშვიდობისა ჩემო ძვირფასო მსმენელო და მაყურებელო. ფორმატი არ იცვლება, ჩვენ ხვდებით ერთმანეთს და იცით რომ უთქვენო ჩვენ არ შეგვიძლია. ეხლა ყველაფერს ისევ გადადებთ ჩვენი შეხვედრის დროს, ესე ვიცი ხოლმე მომართვა. ყველა საქმე უნდა გადადოთ და მოუსწრეთ ტელევიზორს, ეკრანებს, რადიო მიმღებებს, იმიტომ რომ რჩევები ბევრი გვაქვს, დაგვიგროვდა ბევრი რჩევა და უთქვენოთ ამ რჩევებზე პასუხის გაცემი მარტონი არა ვართ. ისე როგორც ალბანის ასოები მარტონი არ ვარგანან, ერთად არიან ისინი კარგები, მათ სიტყვაში უნდა თავისთავად იპოვნონ, მე მა ერთმანეთი კარგად უნდა ლაზათიანად მოძებნონ, წინადადება გაიმართოს, აზრი შეიკრას და მერე უნდა დაუბრუნდეს ეს ყველაფერი უკან საზოგადოებას. ზუსტად ასე ვთქვი ჩვენც, რომ თქვენთან ერთად შევკრათ ეს აზრი, რომელსაც დიაგნოზის ფორმას ვაძლევთ, შემდეგ აქ შიგნით ვთელავთ ამ საკითხებს და მერე წამლის ფორმას ვაძლევთ, რომელიც უვნებელი უნდა იყოს მოსახმარად, ეგ იცით რომ მედიცინაში არის კანონი დაუწერელი, ფიცი გვაქვს ეს ჩვენ კაი ქიმიას არ ავნორა და ეს პრინციპი გრძელდება. ეხლა განახლებულ სტუდიაში ვიფიქრე, ვინ უნდა ყოფილიყო პირველი ადამიანები, რომლებიც მთლიანად გამიმაგრებდნენ ზურგს, გამიმაგრებდნენ შემეცნებას, მუხს, გენდერულ თანასწორობის პრინციპს არ ვარღვევდა პირველ რიგში ქალბატონებს და აქ ორი ულამაზესი, უმშვენიერესი ქალბატონებს, რომელთანაც ცხოვრება იმდენი ხანი მაკავშირებს, რომ ბედნიერი ვარ, რომ ამ მანძილზე ჩვენ ერთმანეთის მეოხებით, ერთმანეთის გვერდზე დგომით ბევრი გაჭირება გამოვიარეთ და შევეცდებით აწიცნო ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს ის გაჭირება, კაცად გადავამუშავებინოთ და მე ისევ წამლის ფორმით დაუბრუნოთ. მე მიდამ ყველასთვის ცნობილი ქალბატონი ქეთი დოლიძე წარმოგიდგინოთ. ქეთი, დიდი მადლობა მომზადებისთვის, პატივია. დღეს ამ ახალ წელიწადში განახლებულ სტუდიაში და პირველ გადაცემაში აი ესეთი თანადგომა და ასეთი გვერდითობა გადაცემისა. დიდი მადლობა მინდა ქეთი. ნუცა ჯანელიძე მინდა, ჩემი სულ ბავშვობა და ყმაობა, ყველაფერი ჩემი ისტორია, ამიტომ მისი მშობლების აღვაწი და საერთოდ ორივე ქალბატონი მშობლების აღვაწი აი წამალივით ვრცელდება თაობებში, წამალივით და გაუხუნარი სიტყვებისა და ქმედების მაგიური ძალის მატარებელია და კიდე მადლობა ნუცა მობრძანებისათვის. თქვენ მადლობა. და ყველასთვის საყვარელი კაცია, მე კაცებს ალგე მოგვართათ, დიდებს და პატარებს, მე შვილების თაობას და უფროს თაობას უყოლას და თქვენ ცხოვრებაში ასე ადვილად რომ მოძრაობს და რომ თქვენი სულის ესმის, თქვენი გულის გერა რომ ესმის, ისეთი კაცი ოთარ შამათავა, ოთარ დიდი მადლობა მინდა გითხრა მომძანებისთვის. მე ხა რატო დააკმაყოფილეთ თქვენ და ამ რატო გადავწყვიტე ეს ასეთი ფორმით გამეკეთებინა პირველი გადაცემა ამ წლის. გადიოდა სიუჟეტები. მე მითხე სიუჟეტები წარმოვაჩინო ის რომელიც ჩვენ ამ წლის მომავალში გამოვიღენთ. აქ იყო ძალადობის ფაქტები, ბავშვებზე ძალადობა, ქალზე ძალადობა, შეერი ადამიან მოპყრობა, უამრავი რამ და ნახოთ აბა ამ გამოკითხვის შედეგებმა როგორ საერთოდ რა ზეგავლენა მოახდინა ან ვინმეს დაამახსოვრდა თუ არა საერთოდ ეს თემატიკა. აი ხა წავა ეს სიუჟეტი. ადამიანი როგორი კაცი უნდა იყოს? პირველ რიგში სოლიდარობის შეგრძნება უნდა ქონდეს ადამიანს პირველ რიგში. თქვენს ექსპერიმენტებს ალბათ უფრო სოლიდარობა შეესაბამება. საინტერესო ექსპერიმენტებს ატარებენ. აი ყველაზე მეტად ის მომეწონა ფულზე რო იყო. და ის კაცი ძალიან არ მომეწონა რა, რო არ მისაპური და ეგეთები ნაღდა და არ უნდა იყოს. ყველა უნდა დაвихმაროთ ერთმანეთს. თქვენ დღეს მომიტეხოთ სამში. რა რავი, ალბათ უნდა ეხმარებოდეს ყველას, ან რითაც შეუძლია დახმარება და უნდა ქონდეს თანაგზნობა ყველა გაჯირებულის მიმართ, თქვენი გადაცემის მოტივიდან გამომდინარე რა. მომეწონა რა, ბიჭმა შეوادარიგებები მისცა. მიდი არა, პრობლემა თუ გინდა კიდე გეტები 2 ლიტრიანს და 10 სალს. არ მინდა. არ უნდა დალი. პრობლემა გაქვს მე? არა. ცია ადამიანი მე ის მინახავს ბანერი ახალგზაზე მეტი არაფერი. წაიგითხეთ. კაცია ადამიანი და იქ ყველაფერია აღნიშნული. ხალხი ბევრია, მაგრამ ადამიანებს ვერ ხედავ.
აი ესაა საქმე. ეგოისტი არ უნდა იყოს. მომთმენიც უნდა იყოს გარკვეულ საკითხებში და დამთმობი. ქართული კაცი. Давайте скоро, присаживайтесь. ალბათ უნდა ყოველთვის ახსოვდეს კაცს, რომ ქალი ზუსტად იგივე ადამიანია. ზუსტად იგივე. აბსოლუტურად. დიდი ხვათაშვილის მსოფლიო პრობლემა. რას ვთავარი ადამიანის სიყვარულის უნარი. უნდა ჰქონდეს განცდა იმისი, რას განიცდის სხვა ადამიანი. ყველაფერ ამაზე რო დაფიქრდება, ყველა ადამიანს შეუძლება რომ გახდეს ადამიანი, მე მგონი. სხვის გაჭირებას რო განიცდის. უყურე სიტუაციას და ჩავერიე და მხოლოდ ბოლოსკენ მოუკარი კამერას თვალი. ნებისყოფიანი, მომთმენი. არ უნდა იყოს ისეთი როგორც აი ნამდვილ კაცი ადამიანში რო იყო ლუარსაბი. აი ეგეთ კაცს ყოველ შემთხვევაში გავაკრიტიკებ ნამდვილად და ჩვენ წინაპრებს რაც ქონდა აი ვაჟკაცობა, ძმობა, ერთობა და პირველ რიგში სიყვარული ხალხის მიმართ და ადამიანის მიმართ, პატარების მიმართ. ჩამოვიდა. ფუქსავატურად არ უნდა გაატაროს ქართველმა კაცმა თავისი ცხოვრების დღენი. შრომაში და სწავლაში უნდა ერთს. ესე გადავრჩები და თუ არა და გავითქვიფები და დავკარგავთ ჩვენ მეუღლეს ქართულობას. ისე რომ ვერც კი გავიგო. რატომ შეიძლება? რატომ? ხო, პატარა. რატომ? თან 13 წლისო. სიგარეტ შეიძლება? აი, პატარა. 13-ისო. მარადისობის კანონი მოგცოდი. აი მარადისობის კანონს გაურბივართ ჩვენ და დღევანდელობას დავრობთ. ასე რომ კაცია ადამიანი. აი დამთავრდა სიუჟეტი, ამას ჩვენმა მაყურებელმა უყურამ, სმენელმა ზოგიერთ რამე მე მოუთხრევ სმენელს და დანარჩენი ხმოვანი ნაწილი იგემა. ჩვენ ამ მასალას შემდეგ ცოცხალი სმენელისა და მაყურებლის გარდა კიდე მე ვდებთ ხოლმე აი ამ Facebook-ზე და ნახვები აქვს ძალიან ბევრი, მაგრამ ერთ-ერთმა 100,000-ზე მეც ძალიან მოკლე ხანში 100,000 გადააჭარბა და ეს იმდენად ის იყო თემა, რთული თემა, რამოდენიმე ხნით უბრალოდმა ბიჭმა პატარა ბიჭს აუხსნა რატო არ უნდა დალიოს ლუდი. და ეს არ იყო დიდაქტიკა, ის ელაპარაკებოდა როგორც მის უმცროს ძმას. იმდენად მოხვიბა რომ მოძებნეთ მე ეს ვაჟი ჩვენ. და სახალხოთ მადლობა უთხარ და ტელევიზიით გამოაცხადეთ მის სახელდაკვეთას. ამიტომ ჩვენ სიუჟეტში მონაწილე მარტო ჩვენი ფრაგმენტი დაანჩენი ეს არის მოდელირება და დაანჩენი ანტურაჟი არის აბსოლუტურად იმათ მარტიცია რა ხდება. ამიტომ ეს გარკვეული გამე პურთან დაკავშირებით იყო ქალთან ძალადობაზე, ბავშვთან ძალადობაზე და ძალიან ბევრი საინტერესო რამ აღმოაჩინეთ. ეს მაგალითად როგორც რეჟისორებს თქვენ განსაკუთრებით დაგაინტერესებთ, იმიტომ თქვენ წიაღში იყურებით, თქვენ ფორმას და შინაარსს ერთად უყურებთ და იქნებ მინდა შემოვიდე ამ საუბრით ქალბაზარქეთიდან დავიწყებ, ასე თუ მომწერთ უფლება. შემოქეთი, მინდა ასეთი ინდივიდი, აი მე შეგვითხავს ასეთი ფორმა. რადგან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს დასახელება თქვენი გადაცემის, იმიტომ რომ გადაღებული მაქვს ფილმი.
და ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი პატივი, რომ მამამ მე მანდო ილია ჭავჭავაძე და მე მახსენდება, ეს იყო ჩემი პირველი ფილმი, რომ გადაღებებზე მამაც დადიოდა, მაგრამ პრაქტიკულად მონტაჟი, მსახიობთან მუშაობა, მერე გახმოვანება, ეს ყველაფერი მე მომანდო თავიდან ბოლომდე და ჩემთვის იყო უზარმაზარი სკოლა, ჯერ ისე თვითონ ილიასთან შეხება და მერე მე მგონია, რომ ძალიან ზუსტი სამსახიობო ანსამბლი აირჩა. მე ასე ძალიან ვამაყობ ამით. ნოდარ მარგველაშვილი, ლეილა შოთაძე, სრულიად არაჩვეულებრივი მანანა გამცემლიძე ლამაზისეულის როლში, რა ვიცი ვინ არისო ჯემალ ღაღანიძე, მეგი წულუკიძე, გოგი გეჭკორი და რა ვიცი ბეგალიშვილი ჩვენი უსაყვარლესი. ძალიან კარგი ანსამბლი იყო, მართლა ძალიან კარგი და თათია ხაინდრავა, რომელიც წლების მანძილზე არ იყო ეკრანზე და ეს იყო მისი ბოლო და ერთადერთი ესეთ გამოჩენა. მაგრამ როდესაც მუშაობდი, სანამ დავიწყებდით მუშაობას, გადავიკითხე მთელი პუბლიცისტიკა თავიდან და მიუხედავად იმისა, რომ უნივერსიტეტშიც და მერე უკვე თეატრალურშიც ილიას პუბლიცისტიკა იყო აუცილებელი და ჩვენ აი როგორ გითხრათ, ნუ ვღეჭავდით პირდაპირ, დაღეჭილი ჰქონდა. ყოველთვის არის უზარმაზარი აღმოჩენა ყოველთვის ჩემთვის. და ამიტომ აი ის სათაური, თვითონ ის კითხვა, რომელიც დასვა, ყველა კაცი თუ არის ადამიანი, ჯერ კაცი უნდა იყო და მერე ადამიანი, ხო, აი ეგ არის საქმე. მაგრამ ჩვენ ბოლო 20 წელია ისეთ გაუსაძლის კატაკლიზმებში მოვყევით, რომ აი ეს ადამიანობა ძალიან ბევრმა დაკარგა. და ვეღარ არკვევენ საერთოდ, სათავდება მათი კაცობა თუ იწყება თუ, იმიტომ რომ ხანდახარ უყურებ რაღაცებს და უკვე ვერ ვიკავებ ხოლმე თავს და თქვა ქუჩაში შემიძლია ვიღაცა შენიშნა მირცე, ან როდესაც რაღაცა ავსიტყვაობა მესმის, განსაკუთრებით ჩემთვის არის გეტყვით ყველაზე. მე ასე მგონია, რომ მაინც აი ოთარი დამეთანხმება ალბათ. კლიშეა წამოღებული, ხა ინგლისურად არის მის ისე, რა თქმა უნდა, რომ ამბობენ motherfucker, მაგრამ ის არის ვიღაცაზე ამბობს და ჩვენთან 30 წელია, 25 წელია თითქმის დამკვიდრდა საკუთარი დედის გინება. ჩემთვის ეს არის აი პირველი ნომერი ნიშანი გადაგვარების, თაობის. იმიტომ რომ ვერ წარმომიდგენია ქართველი კაცის პირიდან, მე ისე გავიზარდე, რომ ასეთი რამ არ მსმენია, ხო? ხა მიუხედავად იმისა, რომ არა ვარ ძალიან ახალგაზრდა, მე უბრალოდ 80-იანი წლების ბოლომდე მე ეს არ გამიგია. შენ გაგიგია? არა. ეს მოიტანა, აი წამოვიდა 90-იანი წლების მერე. რა არის ეს? აი რატო ვერავინ ვერ შეისწავლა ეს ფენომენი და წარმოუდგენელია, ლადო, მე გავიარო ქუჩაში, ეს გავიგონო და აი პირდაპირ შევასკდები ხოლმე, რასაც ქვია. ჩამოგაქვს სიტყვას ვაგძელებთ, ეხა ასეთი ჩვენ ასეთი ფორმატი გვაქვს აბსოლუტურად, რადგან ყველანი კრებენ თავის აზრს და ნუცა რა მინდა გითხრა, მეო შევასკდებიო და აი გავიგონო, შენ ხარ ასე თუ გაატარებ? არა, მე ხა ეგეთი რაღაცას არ შევსწრებია, როგორც ქალბატონმა ქეთი თქვა, მაგრამ აი სასტიკად მაღიზიანებს ტრანსპორტში ახალგაზრდა ბიჭი რო ზის და ვიღაცა რო ამოვა, ვთქვათ ქალი ან ბავშვი ან გოგონა და რო არ დაუთმობს ადგილს. და სულ მინდა ხოლმე რომ უხეშად თქვა, ხა შეიძლება ამოჭრა მერე, მე არ ვიცი, მაგრამ სულ მინდა რომ ვთქვა, თქვენ ეროვნული გამოცდები ჩააბარეთ? აი მინდა რომ ეგუთხრა. არა, ამასაც ამოჭრა პირიქით აკინეს. არა, იმიტომ რომ იმიტომ რომ 80 თეთრი გადაიხადა. ამიტომ სად არის ქალის და კაცის პატივისცემა? ასაკობრივი პატივისცემა და ბოლო-ბოლო პატარა ბავშვი სადმე პატივისცემა? არა, ნუცა, შენ დაგავიწყდა რომ კიდე იმის ბრალიც არის, რომ ერთი 10 წელია ახალგაზრდებს უკიჟინებენ თუ 15 იმას, რომ შენ თუ ბილეთი გაქვს ნაყიდი, არ უნდა ადგე. მაგას კი მიუხედავად ამისა, სადაც არ ყოფილა უცხოეთში, აბარა, უცხოეთში მაინც ხდება ეს, მაინც დგება ახალგაზრდა. მაგალითად ლონდონში ვიყავი, ბოლოს რაღაც გასტროლებზე ვიყავი, წარმოუდგენელია ედინბურგში, რომ ადამიანი ამოდის, მოხცი ადამიანი იქ ვიღაცა არადგეს. ეს გამორიცხულია, ასე რომ აი ამის დამკვიდრება
და ამითი გახვალ სილაბუს, არ გახვალ უნარები. ამითი გახდები ევროპელი. ევროპელი, არ გახდები, არასდროს. ოთარ, მინდა ასეთი შეკითხვით გავაგრძელო. ინდივიდი და საზოგადოება. მე ჩემს ესეთი სენტენცია მაქვს და ერთმა ჟურნალმა მე თელგვე ასე არშია შემოავლო. მე დავწერე, გავბედე მაშინ და ესე დავწერე. ხალხი ისე არ არის საზოგადოება, როგორც ღრეობა არ არის ნადიმი. საზოგადოება ეს ხომ ინდივიდების ჩამოყალიბებული აზრი, თავისი გამოცდილება, გახედნა, ხო? აი ინდივიდები და საზოგადოება რო იყოს და რაღაცა შემაკავებელი ფაქტორი. რატომ საწაიშალა ეს შემაკავებელი ფაქტორი? შე როგორ ფიქრობ? ადამიანმა ჩათვლა რომ მე ყველაფრის თავისუფლება მაქვს და შევიგინები და ეკრანიდან გინება, ქუჩაში გინება, გოგო ანგელოზივით, გოგო ანგელოზივით შეხედავ და შეიძლება ისეთი სიტყვა თქვას, რომ მოგიგდეს, შეიძლება გული, ხო? და რა აი როგორ ფიქრობ? შენ ხა ამდენი ნუ პირველ რიგში მე საერთოდ გონია რომ ქეთიც, ნუცაც ეს ბატონო და ყველა მართლები ხართ, თუმცა აქ არის ერთი მომენტი, ეს არის ძალიან რთული თემა, რომელიც არ არის ალბათ ვამბობ, რა თუ გინდა ოთარის თქვათ სურვილზე დამოკიდებული მისი ახსნა განმარტებით. მაინც თავი და თავი არის უკულტუროობა, ჩემი წარმოდგენა და ეს უკულტუროობა, რომელიც ძალიან მასიური, ხასა ჩვენ ისე გვაქვს ახლა ესე ვართ შეჩეულნი, რომ ნუ რა მოხდა ახლა ვიღაცა არის თქვათ უკულტურო. არა, აქ არის აღზდა, იწყება ალბათ აღზდიდან, იწყება ოჯახიდან, სკოლა. იმ თუ გინდ სიმბოლოებით, რითაც თქვათ ეს ახალგაზრდა ან მოზარდი ცხოვრობს თქვათ და რას ხედავს მაგალითად ოჯახში. მე სკოლა, მე უმაღლესი და ასე შემდეგ. ანუ ეს არ არის ერთი სეგმენტი ჩემი წარმოდგენით, იმიტომ რომ რეალურად ამას წინათ სრულიად შემთხვევით შევესწარი ესეთ დამპროზაულ რაღაცას, რომ რაღაც უცხოეთში უნდა გაგზავნილიყო საბუთი, რომელზეც უნდა ყოფილიყო რატომღაც ვიღაცის მიერ შემოთავაზებული ბეჭედი, დარტყმული ხელმოწერა, რაღაცა რაღაცა და კომპლექსი. და გაირკვა, რომ იმ ვიღაცას უცხოელს არაფერი ბეჭედი არ ჭირდება. იმიტომ რომ თქვა ეს ხელმოწერილი ერთია და ის კაცი ელოდებოდა ამას, რამე თუ მანამდე მოხდა სიტყვიერი შეთანხმება. რა თქმა უნდა. აი თითქოს, ნუ აი დეტალია, ხო, რაღაც უცნაური. იმიტომ ჩვენ შემთხვევაში მე მაინც ქეთი თქვა და თქვა რაღაცა პერიოდი ჩამოაყალიბა თქო. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამე იყო, აი ეს დაახლოებით უფრო 25 წელი, აი ესეთ ცოტოლოდ. მაშინ როცა ეს ილიასთან დაკავშირებული, როცა შენი თავი შენ გეყუდნის ამ შემთხვევაში, იქ პასუხისგებლობა მე მგონია, რომ უფრო მეტია. ვიდრე როცა არ გეყუდნი, იმიტომ რომ მონურ სიტუაციაში ძალიან ადვილია რაღაც გადაბრალება. იტყვი, რომ ნუ მე რა უნდა მექნა, აი ესეთი რაღაცა მოხდა. ვიხსენებ ერთი დეტალი, ხო, ერთი ავსტრიელი წერილი წავიკითხე, რომელიც ამაჩერს მოწერა, რომ ჩემს სამხედრო ჟურნალისტიკაში რაღაცას ეძებდა ხოლმე და ძირითადად ქართველების ბედიღბლით იყო დაინტერესებული, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს დაიღუპნენ. იმან მოიწერა, რომ აი ორიო ძმაო ესეთი ქართველია, რომელიცო მე გაოგნებული ვარ, გავიგე, რომ არის ეგეთი ქვეყანა საქართველო. ძირითადად ამ ძმების ბედიღბლის გამო, იმიტომ რომ ისინი ტყვედ ჩავარდნენ, მე ვიყავი ესე ვთქვათ, გერმანელი ინჟინერი, ინტენდანტი, რომელიც გზების მშენებლობას ოღონც ის იყო ავსტრიელი. შესაბამისად არ იყო გასამხედროებული და უთხრა ამ რამოდენიმე ორი ქართველი იყო, ორი პოლონელი, ვიღაცა უთხრა, რომ მეო მაქსიმალურ ხელშეწყობას გაგიკეთებთ აქ იმუშოთ, ოღონც ერთადერთი რაც არ უნდა გააკეთოთო, არ გაიქცეთო ამ მშენებარე გზის მშენებლობიდან როგორც ტყვეები, იმიტომ რომ მე დამხრიდავენ გერმანელებიო და თუ შეიძლება რომ სიტყვა მომცეთო რა, დაიფიცოთო რაღაცა და განსაკუთრებით მიმართე ამ კავკასიელებს, აი ამ ქართველებს. დაიფიცეს, ამათმა დედამ სპეციალურ ალბათ უთხრეს, რომ არ გავიქცეთ. გავიდა, ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, წელიწად ნახევარი და უკვე იტალიაში, როცა მეორე ფრონტის გახსნის დროს შემოუტეს ამერიკელებმა, ამ გერმანელებმა ეს გზები შენობა გადაიტანეს ჩრდილოეთში და გამოუცხადეს ავტრიელს, რომ შენ ხარ გადასაყვანი იქ და ამიტომ ამ რაზმს უნდა თავი დაანებო და შენ სხვაგან გააშენო. ეს მოვიდა და ამა დაემშვიდობა. უთხრა რომ მე გადავყევარო და მართლა ნორმალური პირობები შეუქმნიაო, აინც და მოვიდა ეს ქართველია და მითხრა ერთმა, ისა თან დიდი ბოდიში, ჩემი სიტყვა დავიმბრუნეო რა და რა შენი სიტყვა არც მახსოვს და აი დედა რო დავიფიცე რომ არ გავიქცევით. ეი კაცო, დამი დილით გაიქცე. აი რა წელიწად ნახევარი სიტყვა ქონდა და დილით გაიქცე.
იმიტომ რომ ესე იგი აქედან დავსკვნა რომ მანამდე შეედოთ ხო ნუ გაქცევა მაგრამ სიტყვა აი სიტყვა თითქოს არაფერია და ჩვენ ეგეც დავკარგეთ ანუ რაღაცა ეთქვათ სიტყვის თქმა და მე ნუ აი მე მოგეთა რა მოხდა და რა ხო და ჩაი მოდი ერთავეს მოუყვებში აუცილებლად აუცილებლად ახ იმიტომ ვარ რომ მას ჩვენს თქვენი აზრი აინტერესებს დღეს უყურე წარმოიდგინე სიტყვასთან დაკავშირებით უმაღლესი რანგის თანამდებობის პირები დღეს ერთ სიტყვიან ერთმანეთში მე სახელმწიფოს გულის მომდიდებს და დილას გადათქვამენ კი და ისკენა და ტელეკომენტატორებისა და საჯარო და მეორე დილას ეს საკითხი ესე იგი ეს რაც მოხვეული გვაქვს ჩვენ თავს ეს ზოგად საკაცობრიო ავადმყოფობაა ხო ხო მაგრამ სიტყვა პოლიტიკოსების გარდა საზოგადოებაში იქ სიტყვა ბევრს ნიშნავს. იქ მილიონიან გარიგებებს შეიძლება დღესაც ილაპარაკონ, ვთქვათ ერთმა ბანკმა მეორესთან, ერთმა ბიზნესმენმა მეორესთან და ეტყვიან, აი ტელეფონით მოილაპარაკებენ, რომ დაახმახარ ამაზე, კი. ეს უკვე ნიშნავს, რომ ამ სიტყვის გატეხვა და პირის გატეხვა. არა ბატონო, უკაცრავად, აი ქეთის ეხლა როცა ამბობთ, რომ ჩვენ გვინდა და შევთანხმდით, ხო? თითქოს რომ უმეტესწილად მაინც რომ ჩვენ ევროპაში, ნუ პრაქტიკულად აღადავჭი, აი ხვალზე უკვე შევსრულდებით, ხო? აი საინტერესო მომენტია უკრაინასთან დაკავშირებით გამოსული ფილმს რო ვიღებდი. უკრაინაში პრაქტიკულად ყველგან მანქანა უჩერებს ფეხით მავალს. ხო თითქოს იგივე ქვეყანა იყო საბჭოთა კავშირში შემოვალი და პარტკომები იქაც იყო და ობკომები და ანუ ყველა უკრაინელი მძღოლი შუქნიშნელზე არც ლაპარაკობ. აი სადაც არ არის შუქნიშანი უჩერებს ფეხით რომ ის გადავიდეს. პოლონეთში. აქ მე ჩემი თავი მაქვს დაჭერილი, როცა საჭესთან იყავ, ესე იგი, ნუ ვერ ვიტყვი რომ აგრესიულია, მაგრამ დიდათ არ მომწონს ის ფეხით. და როცა ფეხით მე თვითონ მოსიარულე ვარ, იმ დროს ვერ ანუ ეს უცნაური მომენტი გვაქვს აქ და აქ ეს ხომ არავის არ უთქვი ახლა ილია ჭავჭავაძის დროიდან მოყოლებული არ უძახ და დავით ამს ხო არავის არ უთქვი მანქანა არ იყო ჯერ ყველაფერს დავირო დავანებოთ ეჭვმეპარება რომ თქვა შუა საუკუნეებში ქართველები თქვა BMW-თი ან მაგრამ ყოველ შემთხვევაში იყო ეს მომენტი რომ ადამიანი ულვაში ახლა მე არ ამაგდა ჩემთვის ადვილია და შემიძლია თქვა რომ აბა ბატონო ლადო დაიფიცებს ულვაში იმიტომ რომ მას აქვს და მე არ ამაგ ახლა ეს მე ვირაშმაკული ლოგიკით იმას მე ხო იყო ეს მომენტი რომ ულვაში როგორ გადახავდნენ იმაში ცხვირსახოჩში ეს ეს გვეჩვენებ რომ ეს მაინც მეიქაპის ნაწილია ანუ რაღაცა დაგზინებები ესე ნუცა რა მინდა კითხო უყურე ახლა ამ ეს ყოველას დაგისვას ამ შეკითხვაში ხან ესეთი საინტერესო თემებია რომ დრო აქ თითქმის არ ყოფნის ამაზე შეიძლება უამრავ ვილაპარაკოთ ძალიან დავჩები და გდილო ხო ამას მართლა სიამოვნებით დავაკეთებ ერთის არ დავამიწყო აუცილებლად ახლა ამ კითხვაში აი უყურე ჩვენ ადამიანები არ მიწკინოს ეთნოკულტურება, რომელსაც ფეხქვეშ გავედები ისე მიყვარს, მაგრამ ამ წუთას მე ნაღვლის ბუშტი მაინტერესებს დავუშვათ. მე ქართველი ამ წუთას მაინტერესებს ნაღვლის დამგვრებელი და ესეთი მის. აი ეს ძველი კაცი. აი სხვა შეიძლება ბოდი სუფთი ჩართულად იმოს, ქეთი არ უნდა დაგეპატი, იმიტომ არ აქვს ნაღვლის ბუშტი. ანუ დიაგნოზი მე ვარ მონათი. ასეთი პროფესიით ეს ნაღველი, იმიტომ ეს ქალი არ ნაღულობს. რასა ჩვენ გამიშვიდა? რასა ჯერ იყო მისი დაძაგება სტუდიაში? ისევე როგორც აი ბოდუსიხი რაღაც ხო არის უანგარო უანგარო და ამას ისე თქვი სადღაც რა ერთ-ერთ ავიო კომპანიაზე ისიც უანგარო რატო ანგარი არა აგრო თქვენავე ხოლოს ამიტომ აი ეს შავი არ უნდა დაგება ფორმა და შინაარსი სიტყვისა და აზრის თანხმედრა რამდენი გამსაზღვრელია ქართველი შინ და გარეთ და ქართველი გაჭირებაში და დახინებაში აი ნუცა შე როგორ ფიქრობ მოდი ვიტყვი ესე გავლისკავ სამაგალითოა თუ არა მაგალითად ხო ცუდეს არ და კარგი. აი როგორ არის? არის არის გადასარევი სამაგალითად. აბა აი მაინტერესებს ეხლა როგორ შეიძლება შე აი მართალია გადაცემა ყველა არის. გარეთაც გინახავს, კარგი თავისი მოძმის. დახინებაში, გაჭირებაში. თავისი მოძმის მიმართ არ არის კარგი. თავის მოძმის მიმართ. აი მართალია ქალბატონიკეთ მე მქონდა ასე ვთქვათ ბედნიერება და მაგას არც უარყოფ რომ მოსკოვში მუშაობდი რამოდენიმე წელი. ჩვენ მუშაობდით ერთ-ერთ კლუბში, მღეროდით. აი ძალიან ბევრმა ჩვენმა თანამოძმემ რბილად რო ვთქვათ, ცოტა შეგვარცხვინა. ანუ სიმღერის დროს ჭახაჭუხი, ჩანგლების ბრახაბრუხი და აი ესე ოპერატორები რო დგანან, ესე ჩვენი გვდგევართ ღერით და როგორცი პიანოები და აქ დახვეწილად გავაკეთოთ, ჩვენ თავს ვიწყნით და ესენი აქ შედან პირველ რიგში და აიღებს ტიპ ტელეფონს იღებს და ხო, კი, აქ ვარ.
ჩუმად მაინც უთხარი შემამაცხონებელი. ხო, აგანე ვარ, მოდი. და ამ დროს დგება ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ დგება იგივე რუსი და გამოდის და გვაქებს ჩვენ და ეს რუსი პროსტო შემოსული არ არის, რა ხა ცოტა მიწიერად ლაპარაკობ, ერთ-ერთი დიდი კონცერნის მეუღლე იყო რა. და იძახის რომ მე ესე პატივს მაგ თელი კონცერნის მეუღლე თუ ვიღაც ერთ-ერთი არა კონცერნის მეუღლე იყო და ხო მიხვდა წარმოვიდგინე კოლექტიური მეუღლეობის ხო მიხვდი თქო პრინციპები და ხო და ადგა ეს ხალ დაეუნება რომ აი რა кай გოგოები არიან და როგორ სამუშაოდ ჩამოვიდნენ ჩვენ გვატყობენ და მე მიხარია რომ ჩვენ ყველა უსმენთ რატო უნდა გაიძულოს იმან რომ შენ უსმინო ამას, რომ ხედავ, რომ ხალხი წამოსულია ორი კაპიკი საშუალოდ, მე რაზე ვიზახი. გარეთაც თავის მოძმეს არც ემენ პატარა. ეხლა რაღაცას მოგიყვებით. ქეთი, აი. გუშინ წინ. ჯერ პირველ ამას ვიწყვი ძალიან მოკლედ. ჩვენი ფესტივალი დაიწყო 97 წელს, ეს მრავალ ტანჯული, მრავალ ჭირნაღ რაღაცა ჭირგადამხტარი და ასე შემდეგ. და პირველი მოლაპარაკებები რო იყო, აღარ ვიტყვი ახლა სად, ერთ-ერთ სამინისტროში შევედით ეს ორგანიზატორები და იქ დაგხვდა ვიღაც მინისტრი, X მინისტრი. შემოიყვანეს ვიღაცა და უთხრეს, რომ აი ეს სახელმწიფოს ძალიან ჭირდება, იმიტომ რომ ეს იყო პირველი ღონისძიება, ყველა მიცის, რომლის მერეც საქართველოსე დაიწერა, რომ ევროპისკენ გამოიხედა, იმიტომ რომ არისო დიდი გამოცემა, ძალიან სერიოზული, რომელსაც მანამდე საქართველოსე ერთი კეთილი სიტყვა ეთქვა. ეს გააკეთა ფესტივალმა საჩუქარმა. ეხლა რატო ვამბობ? აქ იყო Times-ი, Financial Times-ი, Scotsman-ი, New York Times-ი, Scotsman on Sunday. აი, ვინ არ მყავდა? და რო შევედით ეხლა და ვემზადებით ამისთვის, იმიტომ რომ ამდენი ჟურნალისტი ჩამოდის და ეს უნდა უმაღლეს დონეზე ჩატარდეს და მოიკლა მაშინ შევარნაძემ თავი და თქვა რომ ეს გჭირდება და ეს და ნიკოლეკიშვილი დანიშნა. შევედით X ვიღაცა მინისტრთან და შემოიყვანეს ვიღაცა და უთხრეს, რომ აი შენ ამ ფესტივალისთვის უნდა ეს გააკეთო. კი ბატონო, იმ კაცმა უთხრა, მაგრამ ახლა მეცო იცოდეთო, რომ ძალიან გაჭირვებული ვარ და ისე არ დარჩესო, რომ მე უფასოდ არ შემილი ამის გაკეთება. გავიდა და ერთი ახლა მეორე უბნება ამ მინისტრო. კი მაგრამ უკაცო, ახლა ფული რო არა გაქვს, რა სპირდები ამ კაცსო და რაღაცნაირად სხვანაირად მოიცა ერთი კაცო გადავაგდოთ. აი რომ იყო რეჩხი გულმა და მე და გაიოს კანდელაკმა შევხედეთ ერთმანეთს და მივხვდით რომ აი ხო იცი პასტერნაკსა კარგად რა რუსულად ვიტყვის ჰამლეტიდან ნიშასე ნაჩილის გატოვცის კნოვემ აი დაიწყო ეს უბედად ვიფიქრე რომ მორჩა ხა აი ამ გადაგდებებით იქ ხო ის კაცი გადააგდეს და მე ჩვენ რაღაცა საშინელი დღე გადაგვეყარა. მე უკვე გადამაგდეს უბრალოდ მე. მე რატო ვამბობ ამას? აი მე ვარ ხა ცოცხალი მაგალითი მსხვერპლი მოყოლებული და რო იცოდე, არავინ ეს არ გაასწორა. მე აი ეს გადაგდება ჩვენი უკვე 98-ში არავინ აი გადაგდების ინსტიტუტი ისე მომუშაობდა. სანდარი გრამისამარძია. გრამისამარძია, გადაგდების ინსტიტუტი ყველგან. შემოძიფასო სატკივარ სადაგვილას მართლა და ასეთ მონაკვეთს. და ერთი პატარა სასაცილო. რო ისე მაგ შემოვდარი ახლა. აი მოკლერის მინდა ისტორია გითხრათ, რაც გუშინ წინ იყო ჩემი სპექტაკლი თავისუფალი წყვილი. გავსებული იყო დარბაზი და ნინელი ჭანკვეტაძე პატა ბარათაშვილი და მოკლედ ძალიან ესეთი ანშლაგი იყო. ზევით მე ყოველთვის ვდგევარ აივანზე და იქიდან უყურებ სპექტაკლს. თუ თბილისში იშვიათად არა ვარ, თორე ყოველთვის გამორიცხულია რომ მე არ ვიყო, ეს მსახიობების მოთხოვნაც არის. მე ავიღე მიკროფონი, ხო ვაცხადებთ რომ მობილურები გამორთეთ, მობილურები და ვთქვი, რომ დღეს ჩვენ ვატარებთ აქციას. როგორც კი ერთი ტელეფონი სპექტაკლის დაწყების შემდეგ აინთება თუნდაც ეკრანი. მაპატიეთ ჩვენ გავაჩერებთ სპექტაკლს. აი არ უნდა გჭირდება მე მოველაპარაკებ სახიობებს და უთხარი იცოდეთ მეთქი რომ ავიღებ მიკროფონს და აი უნდა გეტყვით გაჩერდით იცი რატო იმიტომ რომ წარმოუდგენელია საათი და 15 წუთი მიდის სპექტაკლი ხო შენ იმდენ პატივს არცემ ადამიანს რომელიც შენი გულისთვის სცენაზე დგას გაცინებს გატირებს
ეს როგორც კი ხვრება შუქი ლადო, ნახევარ დარბაზში, ყველა თეატრში ინთება ეკრანი. და როგორი წერა მიდის? შეიძლება სიმნელიში შე. აი ზუსტადაც ხედავ, თე პირველი თემატიკას ზუსტად აი ეს გასაჯელება ჩვენს სპეციალურად არ განგიხვილია რაღაცა სიუჟეტი. ზუსტად ეს მინდოდა რომ აი სატკივრები ეხა ჩვენ რომ გუძას თასმა მოვსვათ, რამდენ რამის მოყოლა შეგვიძლია. მაგრამ კარგია რომ ვიწყებთ ამ წელს ამ გადაცემით ასეთი ფორმატით და ეს კითხვა ალბათ მე ბევრჯერ დავსვამ სტუდიაში, ქართველები შინ და გარეთ და ქართველები გაჭირებაში და დალხინებაში. აი და გამოვიყენებ ხოლმე გადაგდების თემას, გამოვიყენებ უბრალოდ თქვენგან საზრდოთ მივიღებ ამას და მე გამარჩობ მე ამ ყოველივეს. ეხლა დრო შემოგვადგენა როგორც ყოველთვის და ჩვენი მსმენელი კი და მაყურებელი შეიძლება ჩივის რომ დრო ის გაზარდეთო ცოტაო, იმიტომ რომ ჩვენც რო ჩაგერთებითო მე ჩვენც გვაქვს სურვილიო და შემოდიან და მისამართი მათთვის ცნობილია, მე ისინი დაგვაწევენ ხოლმე თავის SMS-ებს, შემოდიან ზარები, ისინი ძალიან გვეხმარება თითოეული მათგანის შემოსული ზარი და ჩვენი ამ მე იქიდან ხსავთ, ვაკეთებთ და ამ კონსტრუირებას ვაკეთებთ ამ ჩვენს ასეთ საღამოებს და მე კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევა, თითოეულ ქვეყანას დიდი მადლობა მინდა გითხრათ. მხარდაჭერისთვის პირველ რიგში. მერე იმ გამოვლილი ცხოვრებისთვის და მესამე იმ სტიმულისთვის, რომელსაც თქვენ დღესაც თქვენი შთამომავალ მემკვიდრეებისათვის და ჩვენ ქვეყნის შიგნით და გარეთ მაცხოვრებელი ჩვენს კულტურაში მყოფსა და ჩვენ მეზობელთა კარგად ჩვენთან დამოკიდებულებაში მყოფ ადამიანებისათვის იხარჯებით. ფარავდეთ უფალი თითოეულ ქვეყანას, ფარავდეს უფალი თქვენ ოჯახებს, ფარავდეს უფალი თქვენ ნაშიერნაგრავს. და ასთავარია. Ну შეგვეშინდება იმის თქმის რომ რაღაცა არ ვიცით. Ну შეგვეშინდება იმის თქმის რომ რაღაცა გტკივა და ამ ტკივილში ჩვენს რაღაც გარკვეული წილი მიგვიძღვის საკუთარი თავის მიმართ. Ну შეგვეშინდება იმის თქმის რას ვისი არეშინო და ილია ჭავჭავაძეს. Иман მაგალითი მოგცა იმისა რომ თქვა არ მეშინია დიახაც რომ ჩემ სასწაულ ერს, ჩემ გენიალურ ეთნოკულტურას თავის მეზობლებთან ერთად მიმართო საშველად, მიმართო ჩემებურად და იქიდან ამოძახილმა მე თვითონ მიხსნას მათთან ერთად. მართალია თქვი დამთავრდა ეს, მაგრამ აი რამდენი ხანი გავიდა 9-7 წლიდან ინა ჭავჭავაძე ცოცხალია, სულ დიდებაშია, სულ წამლის ფუნქცია და ეს როლი აკისრია და იმ სხვებს და სხვებს დავიწყება და ბილიკი ბალახით არის სავსე და იმათ სახელებთან არავინ არ წმინდის. ამიტომ ვიმსახუროთ იმისათვის, რომ გაგვიხსენონ კარგად და არა ანგარებიანი კუთხით. გაგვიხსენონ როგორც უანგაროთ ყოფილი. ზოგჯერ უანგაროთ ინფორმითაც. რო წინა გვაწვიმ, სამშესაფარი არა გვაქვს, მაგრამ ჩვენ საქმეს მაინც როცა გვეტყვია რასაფრენ ბილიკზე უნდა დავდგეთ და უნდა გავფრინდეთ, ისე უკლებლივ უსაფრთხოდ გადავიყოთ ანგარის გარეშე. ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს, დიდი მადლობა თქვენ შემოსვენელ და მაყურებელო, დიდი მადლობა კომპანიას, დიდი მადლობა ყველა იმ ახალგაზრდას თუ ღვაწმოსის, რომელიც ღვაწობს აქ და რომელთაც აქვთ ერთი სურვილი, რომ იწამლონ თქვენთვის, რომ თქვენთან შემოვიდნენ შესაკითხად და თქვენთან ერთად დასახონ ხვალინდელი დღის გეგმები, ხვალინდელი ვირტუალურად. გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით. ადამიანი როგორი კაცი უნდა იყოს? პირველ რიგში სოლიდარობის შეგრძნება უნდა ქონდეს ადამიანს პირველ რიგში. თქვენს ექსპერიმენტებს ალბათ უფრო სოლიდარობა შეესაბამება. საინტერესო ექსპერიმენტებს ატარებენ. აი ყველაზე მეტად ის მომეწონა პურზე რო იყო. და ის კაცი ძალიან არ მომეწონა რა, რო არ მისაპური და ეგეთები ნაღდა და არ უნდა იყოს. ყველა უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს. შეიძლება დღეს მომიტეხოთ სამშია. რა მოგიტეხოთ? მოგიტეხოთ. რა მოგიტეხოთ? მოსახერხებული რა ვი ალბათ უნდა ეხმარებოდეს ყველას, ან რითაც შეუძლია დახმარება და უნდა ქონდეს თანაგზნობა ყველა გაჯირებულის მიმართ თქვენი გადაცემის მოტივიდან გამომდინარე რა. მომეწონა რომ ბიჭმარ შეوادარიგებები მისცა. დიდი არაა პრობლემა, თუ გინდა კიდე გეტები 2 ლიტრიანს და 10 სალს. არ უნდა. არ უნდა დალი. პრობლემა გაქვს მე. არა. ცია ადამიანი მე ეს მინახავს ბანერი ახალგზაზე მეტეროფერი. წაიგითხეთ კაცი ადამიანი და იქ ყველაფერია აღნიშნული. ხალხი ბევრია, მაგრამ ადამიანებს ვერ ხედავ. აი სა საქმე. ეგოისტი არ უნდა იყოს. მომთმენიც უნდა იყოს გარკვეულ საკითხებში და დამთმობი. ქართულ კაცს.
Плохо? Может, скорую вызвать? Давайте скорую, присаживайтесь, присаживайтесь. Со страху скорую вызвать. საცხოვრობთ, ტაქს გაგიჩერებთ. ჯოგორი და ალბათ კაცური რა. ანუ წარმატებული უნდა იყოს ყველა საქმეში, ანუ ასაც ხელს მოგიდებს რა. კაც უნდა მქონდეს კაცური საქციელები და კაცური მიმდგომა ხალხთანაც. მოვგათი რა და წადი ხო? წადი აქედა, თუ შეიძლება წადი რა აქედა, ხო შეიძლება არა წახვიდე. აი, ბატონო, ჩვენ მოვაგვარეთ. ხო, რა დამანები რა. აუ, დავალ რა გეხვეწები დამანები. ალბათ უნდა ყოველთვის ახსოვდეს კაცს, რომ ხალი ზუსტად იგივე ადამიანია. ზუსტად იგივე. აბსოლუტურად. მდეგ სხვათაშორის მსოფლიო პრობლემაა. რას თავარი ადამიანის სიყვარულის უნარი. უნდა ჰქონდეს განცდა იმისი, რას განიცდის სხვა ადამიანი. ყველაფერ ამაზე რო დაფიქრდება, ყველა ადამიანს შეუძლება რომ გახდეს ადამიანი, მე მგონი. სხვის გაჭირებას რო განიცდის. ახლაც უყურე სიტუაციას და ჩავერიე და მხოლოდ ბოლოსკენ მოუკარი კამერას თვალი. ნებისყოფიანი, მომთმენი. არ უნდა იყოს ისეთი როგორც აი ნამდვილი კაცი ადამიანში რო იყო, ლუარსაბი. აი ეგეთ კაცს ყოველ შემთხვევაში გავაკრიტიკებ ნამდვილად და ჩვენ წინაპრებს რაც ქონდა აი ვაჟკაცობა, ძმობა, ერთობა და პირველ რიგში სიყვარული ხალხის მიმართ და ადამიანის მიმართ, პატარების მიმართ. ჩამოდი, ჩამოდი, ფუქსავატურად არ უნდა გაატაროს ქართველი მოკაცმა თავისი ცხოვრების დღენი. შრომაში და სწავლაში უნდა ერთვის. ესე გადავრჩებით და თუ არა და გავითქვიფებით და დავკარგავთ ჩვენ მეუბნებს ქართულობას. ისე რომ ვერც კი გავიგე. რატომ შეიძლება? რატომ? კი. პატარა. რატომ? თან 13 წლისო. სიგარეტ შეიძლება? აი, პატარა. 13 წლისო. მარადისობის კანონი მოგცო. აი მარადისობის კანონს გაურბივართ და დღევანდელობას დავრდით. ასე რომ კაცია-ადამიანი